სირიაში ერთ-ერთი გავლენიანი ბანკისელი სავალე მეთაური მოკლეს. განცხადებას ამის შესახებ გაზეთ კვირის პალიტრის ანალიტიკოსი ნინო ბურჭულაძე აკეთებს. მის ინფორმაციით საუბარი ბანკისელ გიორგი კუშტანაშვილზე, იგივე სალაჰაუდინ ალშიშანზეა. ის სირიაში სახელისუფლებო ძალების წინააღმდეგ იბრძოდა. ბურჭულაძის თქმით, კუშტანაშვილი გაერთიანება ფრონტ ან-ნუსრას ბაზაზე შექმნილ სამხედრო ოპოზიციურ გაერთიანება ჰაიდარ ტახრირ ალ-შამის რიგებში იბრძოდა და მისი ერთ-ერთი გავლენიანი საველე მეთაური იყო.